საკადრო ცვლილებები შიდა ქართლში გრძელდება. ერთის მხრივ მმართველი გუნდი საკუთარი რიგებიდან გიორგი გახარიასთან დაახლოებული პირების გაშვებას აგრძელებს, მეორეს მხრივ კი პოლიტიკურ ასპარეზზე შემოყავს ძველი, კარგად ნაცნობი სახეები. პოლიტიკური ცვლილებები მალევე გახდა პოლიტიკურ წრეებში განხილვის თემა. თემასთან დაკავშირებით დღეს სტუმრად ყავს ლელო საქართველოს წევრი პაპუნა კობერიძე. მოგესალმებით ბატონო პაპუნა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დავიწყოთ იქიდან, რა ხდება ჩვენს მხარეში, რა ხდება შიდა ქართლში, კარგია თუ ცუდია ეს ცვლილებები, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენთვის აი თითქმის ყოველდღიურობად იქცა. მოგესალმებით, მაგა მიესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და მადლობა გიხდით მოწვევისთვის. ხა შეეხება თქვენს კითხვას, რაც ხდება, ალბათ საზოგადოება თვითონ ხედავს, რაც ხდება, ეს არის ის პროცესები, როდესაც ერთი გუნდი მიდის და შემდეგ ახალი გუნდი მოდის და ასე ვთქვათ, იქ ხდება ახალი საკადრო ცვლილებები. თუმცა რას მოუტანს ეს ჩვენ ქალაქს და ჩვენს რეგიონს, სწორედ ეს არის ყველაზე მთავარი და მე ვთვლი, რომ ჩვენს რეგიონს არაფერს არ მოუტანს, იქიდან გამომდინარე, აქ არ არის პიროვნებებზე ლაპარაკი, ვინ მოვა და ვინ წავა. ალბათ თუ დააკვირდებით ხოლმე, მე ყოველთვის ამას ვამბობ, რომ აქ არის სისტემური ცვლილება საჭირო და სათავიდან თუ არ იქნება ნება იგივე თვითმმართველობის დამოუკიდებლობისა და რომ მათ განახორციელონ თავისი ფუნქცია, არაფერი სასეკეთო არ იქნება. ამ შემთხვევაში პერსონებს და სახელებს და გვარებს უკვე ნაკლები მნიშვნელობა აქვს. დიახ, ჩვენ ვიხილეთ გუბერნატორის მოადგილეების გადადგომა, მანამდე გუბერნატორი გადააყენეს და მერის მოადგილეებსაც იგივე ბედი ეწია. ეს ყველაფერი მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი იყვნენ გიგი ხოჯევანიშვილის დანიშნულები, ან უბრალოდ გახარიასთან დაახლოებული პირები. ამ ფონზე ჩვენ, როდესაც ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ გიორგი ხოჯევანიშვილი გამოირჩეოდა განსაკუთრებული ნეპოტიზმით, ამაზე ხშირად საუბრობს ოპოზიცია. ჩვენს ეთერშიც მათ შორის, როგორ ფიქრობთ, დარჩა თუ არა კადრები მათ სხვადასხვა თუნდაც იგივე მერიაში, თუნდაც გუბერნიაში, რომლებსაც უნდა ველოდოთ, რომ მოგვიანებით გაათავისუფლებენ. აქვე საინტერესოა ეს, რომ განვიხილოთ იმ კონტექსტშიც, როდესაც ოპოზიცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ აცხადებს იმას, რომ გიორგი გახარიას გუნდი და ქართული ოცნება ფაქტიურად ერთი გუნდია და არაფერი არ შეცვლილა. აი როგორ ფიქრობთ, რატომ დარჩნენ ეს ადამიანები ჯერ კიდევ იმ პოზიციებზე, რაზეც იყვნენ? მოდით პირველ რიგში იქიდან დავიწყოთ, ჩვენთვის და ალბათ მაყურებლისთვისაც, საზოგადოებისთვისაც აბსოლუტურად გაუგებარია და ამ კითხვებზე ვინ გასცემს პასუხს, რომ როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ იგივე, თქვათ, როდესაც გიგი იყო გუბერნატორი, თვლიდნენ წარმატებული გუბერნატორად და ეხლა აღარ არის წარმატებული გუბერნატორი და ასე შემდეგ და იგივე გახარიას გუნდზე. სხვათა შორის მე თუ მკითხავთ, მე ჩემთვის მათი საქციელი უფრო ღირსეულია, თქვათ გიგის და თავისი თანამოაზრეების, იმიტომ არ უღალათ ეს თქვათ საკუთარ პრემიერს, საკუთარ გუნდს და დარჩნენ ერთგულები. ეხლა სხვა თემა რატო წავიდნენ, რატო იყვნენ იქ და ასე შემდეგ, ეს სხვა თემა. მე ვლაპარაკობ ზოგადად, ხო არის პოლიტიკაშიც არის, ხო, მორალური პრინციპები და ასე შემდეგ. ერთადერთ შემთხვევაში ანუ მიგაჩნიათ, რომ ნამდვილად ოპოზიცია ამ შემთხვევაში გახარიას გუნდი. იცით რა, ეს სხვა თემაა, ნამდვილად ოპოზიცია თუ არ არის ოპოზიცია, ეს გამოჩნდება, იმიტომ რომ ჯერ გახარიას კითხვებზე პასუხი არ გაუწია, მე გახარიასგან ვერ გავიგე, საერთოდ რატოც მე უბრალოდ პიროვნებების შევაფასე, თქვენ რო ახსენეთ ახლა რაღაც გუბერნატორი და შევაფასე ის მომენტი, რომ ეს მეთქი ჩვენთვის გაცილებით უფრო შეიძლება პარტია, შენი პარტია დატო იმ შემთხვევაში, როდესაც პარტიამ გადაუხროს, თქვათ, იმ ღირებულებებს და ჩემთვის მაგალითად დღეს არის გაუგებარი, როდესაც ერთი პარტიიდან მეორეში გადადიან და აქ მთავარი საკითხი რა არის, ისიც როდესაც თქვათ ხარ პროდასავლურ პარტიაში და ამ დროს გადადიხარ პრორუსულ პარტიაში, ხო? აი ეს უკვე შენი პირადი ინტერესებიდან გამომდინარეა, ხო? თავისთავად ცხადია. კიდევ ამბობ, პარტიის დატოვება და გუნდის დატოვება ამ შემთხვევაში ხდება. ან კიდე საერთოდ რომ მიდიხარ პოლიტიკიდან, ხო? როდესაც ეხლა გახარის წასვლის მერე ეს გუნდი რო დარჩენილი იყო ქართულ ოცნებასთან, ხო? ხო უფრო მეტი კითხვა დაისმებოდა ამ ადამიანების შესახებ. ხო თავისთავად ცხადია. ამიტომ
თუმცა მათი უმრავლესობა თვითონ რამდენად წავიდა და რამდენად იყო ეს მისი გადაწყვეტილება, ჯერ კიდევ არ ვიცით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი აცხადებენ, რომ ეს იყო პირადი გადაწყვეტილება, ამბობენ, რომ ეს არ არის პოლიტიკური გადაწყვეტილება პირველი და მეორეც პირად გადაწყვეტილებას ცოტა უცნაურია, როდესაც ერთდროულად ორი გუბერნატორის მოადგილე იღებს ერთ და იგივე დღეს მაგალითად. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ისინი აცხადებდნენ, რომ ეს იყო უფრო დიდი ხნის წინ მიღებული გადაწყვეტილება. ანუ თქვენ გაქვთ მხედველობაში, რომ წასვლა რამ ანუ მათი უმრავლესობა, მათ შორის ჩვენთან იყო სტუმრად თუნდაც იგივე ხაშურის მერის მოადგილე, რომელმაც თქვა, რომ ის გაათავისუფლეს, მას მოთხოვეს, რომ დაეწერა განცხადება გათავისუფლების შესახებ. ანუ ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ისინი თავისინებით არ თავისთავად ისინი თავისინებით არ წასულან და უბრალოდ გაათავისუფლეს სამსახურებიდან. ერთი თემა, მოდი ესე ვთქვათ, ზურა უფრო შედარებით აპოლიტიკური პიროვნებაა, აპოლიტიკური ადამიანია და ესე ვთქვათ, ზურა აკეთებდა თავის საქმეს, მოდი ესე ვთქვათ. არტივად და ამ შემთხვევაში ხა შეეხება ვთქვათ მერის მოადგილეებს, ისინი მაინც რა თქმა უნდა უფრო ესე ვთქვათ, უფრო გუნჩი მოიაზრებოდნენ. როგორ გითხრათ, უფრო შეიძლება უფრო სიახლოვე ჰქონდათ იმ გუნდთან. ზურა უფრო როგორც აღნიშნე, მაინც არ იყო ესე ვთქვათ პოლიტიკური არც მაშინ პარტია არ იყო, მაგრამ ეხლაც ვიცი, რომ ერთ წუთში ვიცი ზურას პოზიცია, რომ ყოველ შემთხვევაში ერთ წუთში ზურა აპოლიტიკურია. კარგით, ამ თემას გადავიდეთ, რაც შეეხება იმ ადამიანების თემაზე, რა თქმა უნდა, იცით რა არის, განთავისუფლება მათი მოხდა პოლიტიკურ ნიშნით, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ადამიანებმა მაინც არ უღალატეს ხო რაღაც თავის პრინციპებს და მაინც დადგნენ თავიანთი ლიდერის გვერდით. ესე ვთქვათ, პოლიტიკიდანაც არ წავიდნენ, შეიძლება რაღაც შეშ ფაქტორი ყოფილიყო, ეხლა ნამდვილად მე რა ვარ ადვოკატი, არც ერთის და არც მეორე და არც მესამის, მაგრამ თვლი რომ მაინც უფრო საქციელი ჩემის აზრით უფრო ღირსეული იყო. დიახ, საინტერესოა კიდევ ის თუ ვინ დაინიშნა მერის მოადგილეებად და თუნდაც გუბერნატორის მოადგილედ. ეს არის ძველი კარგად ნაცნობი სახეები, როგორც უკვე აღნიშნე. ერთის მხრივ გუბერნატორის მოადგილედ დანიშნული თემურ ხუბულური, მეორეს მხრივ კი მერის მოადგილედ დანიშნული თუნდაც თამაზ შიაშვილი. როგორ შეაფასებთ, ეს ორივე მათგანი იყო დეპუტატი საქართველოს პარლამენტში, ისინი აჟღერებდნენ შიდა ქართლის მოსახლეობის ხმას იქ, თუმცა საბოლოო ჯამში შეფასდნენ როგორც მდუმარე პოლიტიკოსები, მდუმარე დეპუტატები. თქვენ როგორ შეაფასებთ, აი რა გახსოვთ მათ მიერ გაკეთებული საქმეები, თუნდაც იგივე ადგილობრივი მოსახლეობისათვის და ეხლა უკვე ახალი დაკავებული პოზიციებიდან რის გაკეთებას შეძლებენ? შეძლებენ რამის გაკეთებას? აი ხა რა შეეხება? თქვენ ორივეს პირადად იცნობთ, ერთ გუნდის წარმოადგენლით მაშინ. თამაზას და თემურსაც ორივეს ახლოს ვიცნობ და არა მარტო ვიცნობ, ახლო ურთიერთობა აქვს დღესაც მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ხშირად ვერ ხვდებით და მე საერთოდ პიროვნებებს პოლიტიკის ნიშნით ასე ვთქვათ არ მეგობრობ ადამიანებთან. რაც შეეხება ახლა მათ მოსვლას, ახალი არაფერია, ისინი გუნდის წევრები იყვნენ თავის დროზე, მაგრამ მე წეგანას ვთქვი, რომ მიუხედავად ჩემი პიროვნული პატივისცემისა ერთის და მეორეს მიმართაც, მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ შეიცვლება, სანამ ეს ამ ხელისუფლებას არ გაუშვებთ ესე ვთქვათ ხელისუფლების ატოვებიდან. აი ეს არის მაგამ თავარი პრინციპი და თავარი ამოსავალი წერტილი. იმიტომ რომ დღეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაღაცა როდესაც ხედავს ხელისუფლება, რომ რაღაცა გაუჭირდა, ხო ხედავთ, რომ კადრების სერიოზული ნაკლებობაც აქვთ, ანუ ახალი სახეები პრაქტიკულად არ არიან, ხო? და ეხლა ყველაფერს აკეთებენ, რომ ისევ მოიგონ არჩევნები. ეს არის მათი მთავარი მიზანი. დანარჩენი რეგიონში დამერწმუნებით არაფერი არ შეიცვლება. ის კი არა გეუბნებით, რომ იმ გენიალური ფილმის არ იყოს, რომ დიმიტრი გელოვანიც რომ მოიყვანო დღეს, თუ არ ექნება ნება გააკეთოს იმან დამოუკიდებლად და იყოს დამოუკიდებელი თქვათ ხელისუფალი თუ მოადგილე ხელისუფლის ესე ვთქვათ უმაღლესი პირი თუ მისი მოადგილე თუ არა აქვს მნიშვნელობა იყოს ზოგადად ხელისუფლების გუნდში არაფერი არ შეიცვლება სანამ კიდევ ერთხელ ვამბობ სანამ
დღეს არ შევწყვით ამ ხელისუფლებას არჩევნების გზით და სანამ არ მოვა კოალიციური მთავრობა. აი ეს იქნება ამ ქვეყნის და ამ ქალაქის და რეგიონის გამოსავალი. დიახ, და კიდევ ერთი საკითხი, თითქმის ყველა ჩვენ სტუმარს, რომელიც მოდის მით უმეტეს თუ ის არის საკრებულოს დეპუტატი, აუცილებლად ვეკითხებით ამასთან დაკავშირებით, თქვენც უნდა გკითხოთ აუცილებლად. ბოლო პერიოდში აქტიურად საუბრობენ იმის შესახებ, რომ გიორგი გახარიას გუნდი, კონკრეტულად ხოჯევანიშვილის გუნდი ცდილობს გადაიბიროს პოლიტიკურად აქტიური ფიგურები. მაინტერესებს თქვენთან თუ გქონიათ მსგავსი შეთავაზება, თუ გაიარეთ კონსულტაციები, ან რას ფიქრობთ ზოგადად ამასთან დაკავშირებით? ჩემთან ეს კონსულტაციები უბრალოდ ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ მათ იციან ჩემი პრინციპები, ჩემი დამოკიდებულება იციან სად ვარ მე და რომელ გუნდთან ერთად მოვდივარ, უკვე 10 წელიწადია და ვარ ისე და ვაგრძელებ ისევ ერთად ჩემ გუნდთან ერთად ბრძოლას და ესე რომ ჩემთან უბრალოდ ფიზიკურად ვერ გაიმართებოდა ვერანაირი კონსულტაცია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თუნდაც იმიტომ რომ ჩემთვის არის რასაც მე უყურებ ახლა გახარიასგან მე ჯერ ვერ მოვისმინე რა პოზიცია აქვს, რა საპირებს, საით მიდის, რა პოლიტიკური ორიენტაცია აქვს, ხო? იმ გუნდის წარმომადგენელი იყო, რომელიც აი ამ ბოლო წლების განმავლობაში პრორუსულ პოლიტიკას ატარებს და თავისთავად ხედავთ ჩემთვის თუნდაც რომ მეგობარიც რო იყოს, როდესაც ჩვენი ესე ვთქვათ ღირებულების თანხმობა არ ხდება, იმასთან მე პოლიტიკურად ვერ ვიქნები. შეიძლება ვიმეგობრო ისე, მაგრამ ეს აბსოლუტურად სხვა თემაა. და ბოლოს გამორიცხავთ თუ არა იმას, რომ არჩევნების შემდეგ, როდესაც ხელისუფლება დადებს ან ვერ დადებს იმ 50%-იან ბარიერს გადალახავს, იმ შემთხვევაში თუ დაინიშნება ვადამდელი არჩევნები, კოალიციაში შევიდეს ხელისუფლება გახარიას გუნდთან. გამორიცხავთ ამას თუ პირიქით, სწორედ ესაა თქვენი მოლოდინი. მე ნამდვილად არ გამორიცხავ ასე მოხდეს. სწორედ ამიტომ არის რომ გახარიამ უნდა გაფანტოს ის ეჭვები, არის თუ არა ბიძინა ივანიშვილის პროექტი, თუ არის ნამდვილი ოპოზიციონერი. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ეს არის ხალხისთვის, რომ ადამიანებმა გაიგო რომ ეს ადამიანი მართლა არის ოპოზიციაში, თუ არ არის. იმიტომ რომ დღემდე გაურკვეველია, იმიტომ რომ არანაირ ესე ვთქვათ კომენტარს არ აკეთებს, მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილიც გამოვიდა და რა ვიცი, რამის მოღალატე უწოდეს და რამის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაში დაადანაშაულეს, რაღაცა ხო უნდა გასცეს პასუხი, რომ ნამდვილად გამოჩნდეს, რომ ეს ადამიანი მართლა თამაშობს, იცი პოლიტიკაში ისეთი ხერხები არის მაკა, რომ ხარ ხშირად შეიძლება საწინააღმდეგოს აკეთებდეს ვიღაც და ეს პირიქით შეტრიალდეს შენს სასარგებლოდ. ხო, ამიტომ ცოტა რთულია, იმიტომ იმდენი ხრიკია პოლიტიკაში, რომ ეს ახლა მე რას ვფიქრობ, ეს კიდე სხვა თემაა და მოსახლეობაც ხო დაბნეულია. ხო, ზოგს ხო არ არის დასამალი, რომ გახარიასაც გარკვეული ავტორიტეტი ხო ვიღაცებს მოწონთ, ვიღაცებს უყვართ და ასე შემდეგ. და ახლა ისინი ვეღარ იგებენ. ზოგი ფიქრობს, რომ მოდი თუ ბიზნესთან ასოცირდება, იქნება კარგიც იყოს, რომ ეს მოვიდეს, მაგრამ ზოგი ფიქრობს, რომ ვაი თუ მართლა ესე არ არის, ვისთვისაც თქვათ ბიძინა ივანიშვილი არის, ესე ვთქვათ, ყველაზე მთავარი. ხო, იმ კატეგორიას გულისხმობ. დიახ, და პოლიტიკაში იცით რა, ყველაფერია მოსალოდნელი და ცოტა ხანში ალბათ ყოველ შემთხვევაში გაირკვევა ამ კაცის, მე პირველ რიგში მაინტერესებს ამ კაცის პოლიტიკური ორიენტაცია, ეს რაღაცა კუთხით ითანაშრომლობს ოპოზიციას თუ ითანაშრომლობს ხელისუფლებასთან. აი ეს ყველაზე მთავარი. აი დღემდე გადადგმული მისი ნაბიჯებიდან რა შეგიძლიათ რომ თქვათ? აი დღემდე გადადგმული ნაბიჯებიდან სწორედ ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ ესე ვთქვათ ამ კაცის ოპოზიციონერობას. აი ჩვენი რესპონდენტები ხშირად ამბობენ ხოლმე, როდესაც გიორგი გახარიას ან მის გუნდს აკრიტიკებენ, ისინი ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ გიორგი გახარია ინარჩუნებს რაღაცა ერთ ფაზაზე ლოიალურობას ხელისუფლების მოქმედი მმართველი პარტიის მიმართ. თუ გაქვთ აი მსგავსი რამე შემჩნეული, დაუშვათ იგივე 20 ივნისის ღამის საკუთარ თავზე აღება ან პასუხისმგებლობის აღება და ასე შემდეგ, ხშირად აკრიტიკებენ ხოლმე ამ ყოველთვის გამო ჩვენი რესპონდენტები. კი, გეტყვით, იცით რა, მოდი ავიღოთ 20 ივნისის ღამე. ჩემთვის რატომღაც იცით რა, მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ ნამდვილად არ არის უნიჭო კაცი და ხა იმას ვერ იტყვი, რაც არა. მაგრამ იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, ეხლა ძალიან რთული საქმეა. შეიძლება თვითონ სულაც არ სულდა, მაგრამ ვიღაცის ნებას დაიმორჩილა. თუ ვიღაცის ნებას დაიმორჩილე, ესე იგი მაშინ
არ იყავი დამოუკიდებელი პრემიერი, ხო? ანუ ჯობია სიმართლე თქვა, ასე რომ თქვა, მე არ მინდოდა, მაგრამ გახარია 20 ივნის სისხლიან მოვლენებამდე გადამდგარიყო, გაცილებით მეტი რეიტინგი ექნებოდა დღეს, ვიდრე აქვს მას. ესე ექნებოდა, ხო, ვიდრე დღეს აქვს. ამიტომ ვისი დავალებით მოხდა, ვინ გასაბრძანება, პრაქტიკულად ყველაფერი თავის თავზე აიღო. ამით ანუ ხაზი გაუსვა იმას, რომ მე არ ვიყავ ვიღაცა და მე არ ვიყავი არავის დამოკიდებული და მე გავეცი. ან ხელი დააფარა ხელისუფლებას. ხო, ну, რა თქმა უნდა, არის ეს ორი ვერსია. და რაც მალე გამოვა ბატონი გახარია და რაც მალე იტყვის, რომ რა მოხდა რეალურად, იმიტომ რომ მის ბიოგრაფიაში ყველაზე შავი ლაქა არის 20 ივნისის გამო, ხო მეტახო. ამიტომ საზოგადოებას უნდა იცოდეს საით მიდის, რატო კიდევ რო ვიძახი, რატო გააჩერა ანაკლიის პროექტი, თუ სხვისი დავალებით გააჩერა, დაასახელოს ბატონობისი დავალებით გააჩერა, ხო და იქნება მოусმინოთ ჩვენს და იქნება რა ვიცი მივხვდეთ რომ მართლა რაღაცა იყო ესეთი ისინი და ვერ ხო ანუ ვერ კაჩავდა თვითონ, მაგრამ ამ შემთხვევაში თვითონვე აქვს იმის პრეტენზიაც რომ იცით რა თანამოს რომ ვიყავი და მაგარი დამოუკიდებელი პრემიერ-მინისტრი და თან ბოლომდე არ ამბობს სათქმელს. რაც ლოგიკურია რომ ყველანაირ ებზვადებს. თავისთავად საზოგადოებას აუცილებლად უნდა გასცეს ყველა პოლიტიკოსმა კითხვებზე პასუხი, რადგან არჩევნების შემდეგ სწორედ საზოგადოება ის ვინც მათ შეინახავს და ანაზღაურებას გადაუხდის, ამიტომ კითხვები რომელიც არსებობს საზოგადოებაში აუცილებლად უნდა იყოს პასუხგაცემული. მადლობა ბატონო პაკუნა იმისათვის რომ მობრძანდით და თქვენი შეფასებები გითხარით პოლიტიკურ ცვლილებებთან დაკავშირებით, აი ბოლოს რომ შევაჯამოთ, გააქვთ მოლოდინი რომ კიდევ ცოტა ესეთ წამყვან თანამდებობებზე მოხდება არჩევნებამდე რაიმე ცვლილება, ხო? არ გაქვთ აი დავუშვათ ვინმეზე რაღაცა პროგნოზი რომ შეიძლება ისიც გადააყენონ. ვერ გეტყვით, იცით რა, ამ ხელისუფლებისგან უკვე არაფერი არ არის გასაკვირი და შეიძლება კიდე განხორციელდეს რაღაც ცვლილებები. ნამდვილად ხა პროგნოზი ვერ გავაკეთე. მაგრამ ერთი რამ მინდა თქვა, იცით რა, სანამ აქ შემოვიდოდი თქვენთან ეთერში, მინდა ტელევიზიის საშუალებით გავაჟღერო. ახალგაზრდები ისხდნენ, იქ თქვენი თანამშრომლებიც იყვნენ, სხვადასხვა ახალგაზრდები და საუბრობდნენ ძალიან ესე, რომ უკვე აი ამ ქვეყნიდან წასვლაზე, რაც არის ყველაზე დიდი ტრაგედია. მაკა, იცი რა, რაღაცნაირად აი ძალიან შემძრა ამ ყველაფერმა, რომ ეს ადამიანი ფიქრობენ, რომ თუ არაფერი შეიცვალა კიდე ამ არჩევნებით, ხო? ესე იგი პრაქტიკულად ქვეყანა მიექანება ჭაობისკენ და ახალგაზრდობისგან რომ დაიცალოს ჩვენი სამშობლო, ხო? ეს არის ყველაზე უდიდესი ტრაგედია ჩვენი ქვეყნის. ის კი არა, პირიქით ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს ნორმალურმა ხელისუფლებამ, რომ ეს ახალგაზრდები აქ ჩამოიყვანოთ, ხო? წავიდნენ იქ ისწავლონ, განათლება მიიღონ და მერე დაბრუნდნენ, ხო? და მე არ მინდა რომ ესეთი ქვეყანა მქონდეს. თუმცა სასიამოვნო იქნება რომ განათლების სისტემაც ქონდეს ისეთი, რომ წასვლა და სწავლა არ დასჭირდეთ და აქ მიიღონ შესაბამისი განათლება. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისათვის. ცუდია, როდესაც აი ასეთ ნოტაზე ვასრულებთ ჩართვას, იმიტომ რომ მიგრაცია ის თემა, რომელიც ალბათ ჯერ სოფლებიდან დაიწყო, პატარა სოფლებიდან და ახლა უკვე მთლიანად ქვეყნიდან ხდება და საკმაოდ მტკივნეული თემაა ზოგადად ნებისმიერი ჩვენი მოქალაქისათვის, იმედია რომ ყველაფერი უკეთესობისაკენ შეიძლება, როგორი შედეგიც არ უნდა იყოს არჩევნებზე. დაგემშვიდობებით, მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისათვის.